Մե ձալիան մինդոդա, ռոմ ակաց, ռոգործ սպագան, արմոմետ գինա, ձերիթադատ չեմի պրոգրամասիտ ու արմի կարսինտոն, պրոգրամա ուպրում Թավրոբիս արիս ան դեպուտատեպիս ռոցապարոնինչից արգեբիանդը, դղևանդել ախալ իպիս ախալ կոնստիտութիի դարջելու պրեզիդենց, նակլեպատ ուղթեպա պրոգրամա ռոգործ ասեցի, ռավետու մաս ուշվալու բերկետեպի նակլեպա թեքնեպա, մագրամ մաս էվալեպարում խետվա կագիզի արոց, ռոմիցոդեց վիսիրչևց, ռատովիրչևց, ռիստույս մոդիս, դա ռաս կավակետեպց էրթաց. Վեցտեպիրու ամազետաց տեսա ուբրոց, մագրամ արշեի լեպա մեվար գորշի, դա արշեից լեպարոմ մե իմ թեմասար դա ուբրունդե, ռիթաց դայից ո չեմի լանձղա, չեմի դիսկրեդիտացիա, ոյլ ամցտելո բարած շեի լեպա գակեցտեզա, արամխոլոտ համթեմազ է, մեր է մոգ ու ամաս ձալիան բևրի սխա թեմար, ով ենից է խեբակ ոլապերս, էնի դանդաց էվուլի, ծարմոշոբա, սարձվունոեբա, տորերանտոբա, դա ասե շեմդեք, դա ասե, դա դղես ուկե Եվրոպա, թուրմ է, Եվրոպ է նից ահարուկ օպիլ վարդա, ուկե ահար վիցի ավար, մագա վիցի կարգատրաց վարը. Մե ունդա դավից ով, ամի տոմամ ոմիս թենի դանդար, թկա ձալիան նացլատ, ռաց, թկի ոյլ գանդակ ով էլթույս, դրամդենից էլ լիարիս, թու առարիս գավցելեբուլի, ամոգլիջինի չեմի սիտխոյբի, կոնտեքստի դան ամողեբուլի, դա սխանայերած արգենի եղ, ոլապերս ատխմեմին է, դղևանդել դղես ադամիանց, թուկի աած ոպ սիտխոյպս սխանայերած։ Մեր ծիրամ եմ ինդավտխարոմ, կավկա կարդայիցուալ էմիգրացիաշի, ռոմելից էմիգրացիա, իմիտոմ իկո էվրինկացիարոմ էբրձոդա սապտոցա ուկուպացիաստա, իբրձոդա դամողուկ իդեպլովիս աղդգելիստուս։ Մերը ամդենից էլի գատարեբուլի ռոգործ դիպլոմատի, ոզատութմետի վիցի Սարդաշորիսո Սամարթալի, դա վին թուարամ է ունդավիցոդ է ռարիս ոմի որկրեղնիս շորիս, դա վին արիս ամոմշի ագրեսորի, ռոցա էրթի լախավս էրիտորիաս, սախմել է թոդա Սահայրո Սազգրևս, Հուսետի, դա մեոր է Սակարթո� արձ շեմ դգոմ առասոդես դա արձ որյաթաս ռուացենց։ Ամիտոմ ես սակիտխի, Սարդաշորիսո Սամարթլիս սակիտխի, անա բանա, վին արիս պասողզգեբելի, վին արիս ագրեսորի, ամազ է ոել այրծնայրած պասողսցենց, դա ամ պերիոց, չույն խոզոտ իմազ է խոարվապարակով դրացարիս անաբանարած խոլամիցիս, դարած ռացարեքվեմ դեպարեպա առանայեր հեվիզիաս ռացարունդա դամաբրալում։ Ես պակտի պակտի արիս դա պակտա դարջեպա ռացարունդա Հայն վարձ ձալիան թուլ ռեգիոնչի, դա պրեզիդենց ակ ձալիան դիդիպ ասոխիս գելոբար, ում ընսաց սուլիատ վացնովի էրեպ, ամկութխիտ, ռոյի ոս դամողկի դեպլովիս, սուվերենովիս, էրիտորիս, դամցուելի դա գարանտորի, Շեմոդի ոդա ռոգիս գվիրաբիտ, շեմոդի ոդնել ճավշան տեխնիկա, գադապարուլի, դա դամի բարա մեր գալմաշին Սագարոսակվետա մինիստրի, պրեզիդենտի եկո գասուլի կեղլիդան, դա ժվանիա եկո մաշին իմ մոմենտիստույս,
ასეთი რამე ხდებაო, ჩვენ არ ვიცით, არა გვაქვს ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა დევს ამ ჯამშარ ტექნიკაში, არიან ჯარისკაცები, არ არიან, ეს არის შემოსევა რუსეთის თუ არ არის, და იმის ინფორმაცია როკის გვირაბთან არ ქონდა. და პირველი რაც მითხრა, არიქა ეხლავე დაურეკეთ კოლინ პაუელს, ეს იყო იმდროინდელი სახელმწიფო დეპარტამენტის ხელმძღვანელი ამერიკის, ეხლავე უთხარით რა ხდება, მათი ინფორმაცია გვჭირდება, იმიტომ იმათ აქვს სატელიტური ინფორმაცია და ყველანაირი, რომელიც მოგცემ საშუალებას, რომ გავიგოთ ეს არის საფრთხე, ეს არის აგრესია, თუ ეს არის მხოლოდ რაღაცა ჩვენი პროვოკაცია, რომ რაღაცა რეაქცია მიუცეთ. ეს ერთი. მეორე რაც თქვა, ეხლავე სოფლებში ნახოთ რა სიტუაცია არის და თუ საჭირო არის გამოვიყვანოთ ქალები და ბავშვები. არ დაველოდოთ არაფერს, არაფრის გაგება, მოვამზადოთ ყველაფერი იმისთვის, რომ ხვალდილიდან მზათვიყოთ. ეს არის ხელისუფლება. მე ბევრ ამაში შეიძლება არ ვეთანხმებოდი ჟვანიას სხვა საკითხებში, არ არის აუცილებელი, რომ ყველა ყველას ეთანხმებოდეს. მაგრამ ამ შემთხვევაში იმან აიღო ის პასუხისგებლობა, რაც მოეთხოვება ნებისმიერ ხელმძღვანელს ასეთ გაურკვეველ სიტუაციაში. და კითხვები, რომელსაც მე ვსვამ, რომელიც არ ეხება სწორედ აგრესიას, არ ეხება რუსეთის პასუხისგებლობას, რომელიც არის ისეთი, რომელიც ვერავინ ვეღარ მოხსნის და ვეღარ გააქარწლებს. ეს ერთი არის, მაგრამ ჩვენ გვაინტერესებს შიგნით ქვეყანაში რა ხდებოდა. ყველაფერი გააკეთა, რაც შეეძლო ხელისუფლებამ იმ დროს, რომ არ აყოლოდა პროვოკაციებს, რომ აერიდებინა ეს ტრაგედია ქვეყნისთვის. რატომ ჩააბარეს რაღაც მომენტში არასამხედრო პირს ამ საომარ ოპერაციების ხელმძღვანელობა და შტაბი, რაც არის სრულიად წარმოუდგენელი. რატომ დატოვეს ახალგაზრდა რეზერვისტები ხელმძღვანელობის გარეშე და მტრულ ტყეში და არ გამოიყვანეს დროულად? რატომ არ მოხერხდა დროულად მშვიდობიანი მოსახლეობის გამოყვანა ქალების და ბავშვების ყოველ შემთხვევაში? რატომ დაგვიანდა რუსეთის აგრესორად გამოცხადება? მე ვითომც ამაში რომ მედავებიან და სადავო არაფერი არ არის, მაგრამ იმ დროს ის ვინც იყო პასუხისგებელი, რატო იმ თავითვე არ გამოაცხადა? რატომ აბრალებენ, რომ ეს იყო მხოლოდ ოსების სეპარატისტები და მოსკოვმა თურმე არ იცოდა? რატომ შეკრიბეს ახალგაზრდები გორის სტადიონზე? იმ დროს, როცა საფრთხე დაბომვის იყო ყველაზე მაღალი. რატომ არ ყოფილა არც ერთი მცდელობა ჟენევაში, რომ საკითხი დასმულიყო, რანარად შეიძლებოდა გაყვანა რუსეთის? ყოველ შემთხვევაში ახლა მთლიანად მისი გაყვანა ცოტა იმ დროისთვის და დღესაც ჟენევაში არ არის რეალისტური და ეს ამაზე უნდა სხვანაირად მუშაობა, მაგრამ იმ დროს იყო ძალიან სერიოზული შანსი, რომ ჩვენ დაგვესვა საკითხი ახალგორის და ლიახვის ხეობის, რომელიც არ შედიოდა კონფლიქტურ ზონაში, სანამ დაიწყებოდა ეს ოპერაციები, და რომელზედაც შეიძლებოდა აქცენტის გაკეთება. და მე პირადად მქონდა ამაზე საუბარი მაშინდელი ხელმძღვანელი ევროკავშირის იყო ხავიერ სოლანა, და მკითხა, თქვენი დელეგაციის პოზიცია როგორი იქნება? მთლიანად ყველაფრის მოთხოვა, რომ რუსეთი გავიდეს ყველა მთლიანად რეგიონიდან, რაც თვითონ თქვა არარეალისტური არის, თუ იმის მოთხოვნა, რაც შეიძლება დღესვე მოვითხოვოთ და გაკეთდეს, ანუ ახალგორი და ლიახვის ხეობა? ამაზე პასუხი დღემდე არ არის. რატომ შეინარჩუნა საგარეო მინისტრმა რუსეთის პასპორტი ამ ტრაგედიის მერე 8 თვის მანძილზე? რატომ გადასცა ხელისუფლებამ რუსეთს ენგურესის მართველობა ოქტომბერში, იმავე წლის ოქტომბერში, ანუ ომი არ იყო დამთავრებული, სამი თვის არ იყო დამთავრებული? რატომ მანამდე, სანამ ეს ყველაფერი დაიწყებოდა, რატომ აღადგინა მაშინდელ პრეზიდენტმა სამხრეთ ოსეთი
თავისი საბჭოთა საზღვრებში და არა იმ საზღვრებში, რომელიც იყო ჩვენი პარტნიორებისგან ეუთოში დადგენილი. სადაც სწორედ არ შედიოდა არც ახალგორი, არც ლიახვის ხეობა და რომელიც არ იყო ის, სადაც დღეს ჩვენ ვხედავთ ცოცავ საზღვრებს. რატომ ძალიან ბევრი კითხვები არის კიდე და იმის მაგივრად რომ მენ კითხონ გაუთავლებლად ჟურნალისტებმა და მე ვუპასუხე და ვუპასუხებ გაუთავლებლად რომ კი ბატონო რუსეთი არის პასუხგებელი, რუსეთი არის აგრესორი, რუსეთი არის ოკუპანტი, მაგრამ ამ კითხვებზე სად არიან ჟურნალისტები? რატო არავის არ ეკითხებიან? რატომ არ ეკითხებიან? კოდორში რატო დავტოვეთ მთელი ჩვენი შეიარაღება ახლად შეძენილი, ახლად გადმოცემული ჩვენი ამერიკელი პარტნიორებისგან? ამ კითხვებზე მე კი არ მინდა პასუხი მაინდამაინც, მაგრამ ამ კითხვებზე ოდესღაც უნდა პასუხი გავცეთ, რატომ და იმისთვის, რომ ეს არასოდეს განმეორდეს. იმისთვის, რომ ვინც მოვა და იქნება ხვალინდელი თქვენი პრეზიდენტი, როცა კითხვები დაისმება, თვითონ შეძლოს, რომ თავმაღლად იყოს და თქვენ გაქცეთ ყველა პასუხი ყველაფერზე. ეს არ მომხდარა ამ ქვეყანაში და ძალიან ძნელი არის, როცა ზურგს უკან არის გადაუწყვეტელი საკითხები, რომელზედაც არავინ არ სცემს პასუხს, არავინ არ იძიებს და ვართ ამ გაურკვეველ მდგომარეობაში, როცა არ გვინდა რომ პოლიტიკურად ვიცოდეთ შიგნით ქვეყანაში რა მოხდა რეალურად. და ბოლოს ერთი კითხვა, რომელიც ყველაზე შეიძლება აქტუალური იყოს. ვის აწყობს, რომ შეიქმნას ეს რაღაცა მოდელირებული, გავიარეთ ესა, მოდელირებული რეალობა საქართველოსი. მოდელირებული, სადაც ვითომც საქართველოში არის ორი სხვადასხვა აზრი იმის შესახებ, თუ ვინ დაიწყო ომი, თუ რუსეთის პასუხისგებლობა როგორი არის. ეს ხო ტყუილია. არ არსებობს ამ ქვეყანაში არავინ, ვინც ასესვამს საკითხს. და ამ მოდელირებული რეალობის გატანა გარეთ, საზღვარგარეთ, ეს ვის უწყობს ხელს? ვისი ინტერესია, რომ გამოჩნდეს გარეთ საქართველო, როგორც გაუგებრობაში ამ თავარ მისი არსებითი საკითხის მიმართ? მეტა ვის აწყობს? ხომ არ მეტყვით? და როცა იმ რუსეთს აწყობს, რომელიც არის ყველაფერზე პასუხისგებელი და ჩვენ გაგვაქვს ამ ზოგიერთები ჩვენთაგანი, იმათ გააქვთ ასეთი სურათი საქართველოსი, ეს ხო დამაზიანებელი არის ქვეყნის ინტერესების? ესე იგი ეს კითხვის ნიშნის ქვეშ სვამს ჩვენი მთავარი მიმართულებას, კითხვის ქვეშ სვამს დობას, რაც გამოგვიცხადეს ჩვენმა პარტნიორებმა. და ჩვენ ხო ვიცით, რომ რუსეთთან ურთიერთობაში ერთი რამე არ შეიძლება, ის რომ დავრჩეთ მარტო. ჩვენ არსებითად გჭირდება ევროკავშირიც, ნატოც, რომ დაველაპარაკოთ, და ამერიკელებიც, ნატო ამას გულისხმობს ამავე დროს, რომ დაველაპარაკოთ რუსეთთან საუბარი არასოდეს არ იქნება და არასოდეს არ იქნება შედეგიანი, თუ ეს იქნება ერთი ერთზე. როცა ვატარებდი სამხედრო ბაზებზე მოლაპარაკებებს, იმიტომ იყო მიყვანილი ბოლომდე, რომ ყოველივე შეხვედრის მერე, და ეს იყო ცნობილი რუსეთის პარტნიორებისთვის, ლავროვისთვის კერძოდ, რომ მე ყოველივე შეხვედრის მერე და ასე გავუცხადე პირველივე შეხვედრაზე, მე მივდიოდი ამერიკის ელჩთან, მე მივიდიოდი მაშინდელი ევროკავშირის თავმჯდომარესთან, ეს იყო მისი ტიტული. ეს იქნებოდა მოსკოვში, თუ ეს იქნებოდა თბილისში, სადაც რიგითობით ტარდებოდა ეს შეხვედრები. ჩვენ მარტო არ შეიძლება რომ დავრჩეთ. და ვინც ავრცელებს ასე დისკრედიტაციას ქვეყნის, ის ხელს უწყობს იმას, რომ დავრჩეთ მარტო. ის ხელს უწყობს ჩვენ მეზობელს, რომელსაც აქვს ჩვეულებრივი იმპერიალისტური ხედვა საქართველოსთვის და ძრახვა, რომ რაც შეიძლება დაშალოს, რაც შეიძლება დაასუსტოს, შიგნიდან დაასუსტოს, იმიტომ დღეს სამხედრო ძალაც არ არის საჭირო და ჩვენი დაპირისპირება არის ის დასუსტება, ჩვენი შიდა დაპირისპირება, ჩვენი ორად გახლეჩვა. და მე მოვდივარ დანარჩენზე, ეხლა გამოვა ჩემი პროგრამა და ალბათ წაიკითხავთ და აღარ მინდა გავაგრძელო ძალიან, მაგრამ მე მინდა ამაზე დღეს აქ გითხრათ,
რომ ეს იქნება ჩემი მთავარი მიზანი, რომ გავაერთიანო ეს ქვეყანა, რაც არ უნდა რთული იყოს და ძალიან რთული არის. და ამ აღვირახსნილ კამპანიის მერე კიდევ უფრო რთული იქნება, ვიცი, მაგრამ რაღაცა უნდა მოვნახოთ ფორმა იმისთვის, რომ გავაერთიანოთ ეს საზოგადოება და ეს ქვეყანა. ეს სიძულვილი, რომელიც არ ვიცი საიდან მოდის და ასე ძლიერად შექს ამ ქვეყანაში, ხომ უნდა დამთავრდეს, ხომ უნდა გადავიდეთ სხვა ფორმატში, ხომ უნდა ავაშენოთ ეს ქვეყანა და არავის არ უნახავს ქვეყანა აშენებული სიძულვილით. ამიტომ საჭირო არის რომ ჩვენ ამაზე ყველანი ერთად ვიზრუნოთ. მე ვერ გავაიციანებ რაღაცა ძალებს და რაღაცა პარტიებს, ამას აზრიც არ აქვს. თქვენ ხართ ის ადამიანები, მოქალაქეები ამ ქვეყნის, რომელიც უნდა იმ დონეზე გაიციანდნენ, რომ ეს ქვეყანა იყოს სრულყოფილი და ის ელემენტალური კონსენსუსი არსებობდეს მთავარ საკითხების მიმართ, რომელიც აძლევს მერე საშუალებას, ხელისუფლებას, რომ ამ საფუძველზე აშენოს ქვეყანა. მე მინდა კიდევ ერთი რამე ვთქვა საოკუპაციო ხაზზე. ეს არის ძალიან მტკივნეული საკითხი და მე არ ამგონია, რომ შეიძლებოდეს ასე გაგრძელება. რომ შეიძლებოდეს, რომ ყოველდღიურად ვითვალოთ, აი ერთი მოიტაცეს, მეორე მოიტაცეს და ვერაფერს ვერ ვაკეთებდეთ. აქაც ჩვენ მარტო ვერაფერს ვერ ვიზამთ. და ბალანსი არის ძალიან რთული. ჩვენ როგორც კი გავამაგრებთ ამ საოკუპაციო ხაზს, დავაყენებთ იგზალოვნებს და მით უმეტეს ჯარებს, ჩვენ ამითი რეალურად ვამაგრებთ ამ ხაზს და ეს არ შეიძლება რომ ჩვენ დავაკეთოთ. მაგრამ ამავე დროს ჩვენი მოქალაქეები უნდა იყვნენ დაცული. აი ეს როგორ უნდა ერთად შევათავსოთ? ეს იქნება ჩემი ერთი მთავარი საზრუნველი ევროკავშირთან, ამერიკელებთან ლაპარაკში. მათგან უნდა მოვიდეს რაღაცა უფრო რეაქტიული მიდგომა ამ საკითხთან მიმართებაში. უნდა მოვნახოთ სწორედ ის ბალანსი, რომელიც მოგცემს მეტ დაცულობას, ისე რომ ჩვენ არ გადავიდეთ იმ რაღაცა ფსევდო აღიარებაში, რომელიც შეუძლებელია, მიუღებელია და არ უნდა იყოს. ამაზე უნდა ასევე ერთად და მე ყველა ნაბიჯს, რაც გადავდგამ ამ მიმართულებით ყველა ფერზე, თქვენ იქნებით პირველი ინფორმირებული. ასევე აუცილებელი არის ოსებთან ურთიერთობა. არსებობს ძალიან ბევრი ოჯახები, რომლებიც არიან შერეული ოჯახები. ესენი არიან რაღაცნაირად უნდა მოვეფეროთ, უნდა გავაძლიეროთ, იმიტომ ეს არის ჩვენი მომავალი. ჩვენ თუ ლაპარაკობთ გამთლიანებაზე და უთუოდ ლაპარაკობთ გამთლიანებაზე, ეს არის ჩვენი მიზანი და მომავალი. მაგრამ გამთლიანება მხოლოდ ტერიტორიებს ხო არ ეხება, ეხება ადამიანებს. და ამიტომ ეს იწყება ჩვენთან, სწორედ ამ შერეული ოჯახებიდან, ეს იწყება იმისგან, რაც ყველგან მთელ ქვეყანაში არის ჩვენი მთავარი საყრდენი, ეს არის ტოლერანტობა, ერთმანეთის გაგება. სწორედ ამას, ამ იდენტობას, ამ ჩვენ ფასეულობას, სწორედ ებრძვის ისინი, ვინც თესავენ სიძულვილს. და საქართველო მოდის ამდენი საუკუნე, იმიტომ რომ შეძლო და არავინ არ შეიძულა. ყველა მიიღო და ყველასთან ერთად ცხოვრობს. ასე უნდა გავაგრძელოთ, თუ ჩვენ გვინდა, რომ ვიყოთ ძლიერი ქვეყანა. და აუცილებლად გვინდა, რომ ვიყოთ ძლიერი ქვეყანა. და მე მინდა, რომ ეს თქვა აქიდან, გორიდან, რომ ჩვენ ხვალ ვიქნებით თავისუფალი, გამთლიანებული, ევროპული, ძლიერი ქვეყანა. ერთად საქართველოსთვის.